ძალიან საასიამოვნო სიახლეზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ამ შემთხვევაში ეხება ქართულ პროდუქტს, შეეხება ანიმაციას, რომელიც მოხდა ანესის ფესტივალზე, შერჩეულთა სიაში და წარდგება იქ სწორედ ახალი ეს ანიმაცია, რომელიც შეიქმნა ალბათ ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ერთხელ მაინც გადაუკითხავს ჯემალ ქარჩხაძის, იგი რაღაცნაირად მეგზური ხდება მთელი ცხოვრების განმავლობაში და ძალიან ბევრ რაღაცას სხვანაირად გაჩვენებს და თვითონ ლიტერატურული თვალსაზრისითაც თვითონ ეს ფორმა თუ როგორ შემოვიდა იგი საერთოდ ლიტერატურაში, თუნდაც გმირი, რომელსაც შეიძლებოდა რაღაც კონკრეტული სახელი კი არა იგი რქმეოდა ზუსტად და მოკლედ ძალიან საყვარელი ამბავი ალბათ ნებისმიერი მკითხველისთვის, ნებისმიერი ქართველისთვის, ამჯერად უკვე ანიმაციის ფორმით შეიძლება რომ ქართველ მაყურებელსაც და მსოფლიოსაც ნახოს. ჩვენ შემოგვიერთა უკვე ჩვენი სტუმარი, რომელიც გახლავთ რეჟისორი და მხატვარი ნათია ნიკოლაშვილი, რომელიც როგორც ხვდები მუშაობდა ზუსტად ამ ანიმაციაზე თავის კოლეგებთან და თანამოაზრეებთან ერთად და მოდით უფრო ზუსტად გვითხარით, როგორ შეიქმნა ეს ანიმაცია და აი რატომ გადაწყდა რომ ეს უნდა ყოფილიყო ზუსტადაც იგი ჯემალ ქარჩხაძისგან. Ესე იგი, ეს არის სრულმეტრაჟიანი ანიმაციური ფილმის პროექტი, ჯერჯერობით. პროექტი ნიშნავს, რომ რამდენიმე წელია უკვე ვანვითარებთ. რახა ეს არის სრულმეტრაჟიანი და საქართველოში არ გვაქვს დიდი წარმოებები ანიმაციის, შესაბამისად გამოცდილებაც ძალიან ცოტა არის. ამიტომ წლები ფაქტიურად დაგვჭირდა, რომ პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სცენარი დაგვეწერა, მიგვეყვანა სასურველ დონემდე. ხო. ამისთვის ვაგზავნიდით სხვადასხვა პლატფორმებზე, განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში, საფრანგეთშიც რამდენჯერმე ვიყავით, სადაც არიან ადამიანები, ვინც გვეხმარებიან სცენარის დამუშავებაში. ეს ნათია, დავაზუსტებ უბრალოდ, იმიტომ რომ მე მგონი მე შეცდომაში შევედი. ეს ჯერჯერობით პროექტის სახით არის. ეს არის ჯერჯერობით პროექტი. ხო, ეს არის ჯერჯერობით გადაღებული და გაკეთებული ანიმაცია, მაგრამ ზუსტად ახლა აი ამ ფესტივალებს და ამ წარმატებას იმიტომ აქვს დიდი მნიშვნელობა, რომ ხორცი შეესხას, რაზეც იმუშავეთ. კი ბატონო, იმიტომ რომ იქამდე სანამ გადაღებები დაიწყება, მთელი ძირი სამუშაოებია ჩასატარებელი, რაც არის პერსონაჟის, სტილის შემუშავება, სცენარის დაწერა, გმირების დახასიათება და ეს წინა მოსამზადებელი საკმაოდ დიდ დროს მოიცავს ხოლმე. არა მხოლოდ ჩვენთან და არა მხოლოდ იმიტომ განვითარებული. არ არის სხვა სრულმეტრაჟიანი ანიმაციასაც ძალიან დიდი ხანი აქვს. მიუხედავად აი ამ ბარიერებისა, ძალიან რთული სამუშაო მგონია. მიუხედავად ამ ბარიერებისა, უნდა ვთქვათ, რომ ჩვენს ანიმაციებს ბოლო წლებში ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებები. იგივე ჩვენ ეთერს გარეთაც საუბრობდით, იყო ეს გოგონა და მეთევზე, იყო ჯიბისკაცი თუ ასე შემდეგ, ხომ შეიძლება სრული ჩამონათვალი ვერ გავაკეთო, ეს უცებ რაც გამახსენდა, მაგრამ ძალიან ბევრ ფესტივალზე ჰქონდა წარმატებები და ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სფეროში ძალიან დიდი რესურსი არსებობს. და ახლა ეს პროექტიც ამის დასტურია. რატომ იგი, აი რატო შეჩერდით ზუსტად ამ მოთხრობაზე? სიმართლე თქვა, მე თვითონ მქონდა პროექტის იდეა, სადაც იყო ესე იგი პატარა ბავშვზე, რომელიც არის გამართული ამ პიროყოფილ სამყაროში. ესე დაემთხვა. და სადაც ამ ამბავს ვამბობდი, ყველა მეუბნებდა, არ მქონდა მე წაკითხული. ეხლა ვიცი, რომ სკოლაშიც ისწავლება. და მაშინ არ მქონდა წაკითხული. ეხლა ძალიან პოპულარულია. ეხლა ეხლა მითუმეტ კიდე უფრო თითქოს რაღაცა მეორე სიცოცხლე აქვს. ანუ მართლა ახალგაზრდები ვინც ხდებიან, ყველა მიცის და ძალიან უყვარს ეს მეხვეწებიან, რომ გეხვეწები არ გააფუჭო. ციტატები არის გამხედრებული. კარგად გააკეთე. ნობილის სხვადასხვა მწერლების ან პოეტების პროზაიკოსების ციტატები ხარი ხოლმე სოციალურ ქსელში და იგიდან ძალიან ბევრი ციტატა არის აი ესეთი, რომ უკვე რაღაცნაირად აფორიზმივით არის ხოთი. მართლა ძართულია, რომ ერთხელ წაიკითხო და დაგავიწყდეს რომ ნამდვილად, ნამდვილად. ჩემზეც აი ესეთი დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ნოველამ, როგორც კი წავიკითხე, რა თქმა უნდა, ჩემი პროექტი ეგრევე გავაჩოჩე გვერდზე, იმიტომ რომ არც კი მივიდოდა ახლოს ამ ამბავთან. და აი პროდიუსერს ვლადიმერ კაჭარავას უთხარი, რომ მეთქი რაღაცა საოცრება არის პირდაპირ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან სინემატიკურია, მეორე ერთ ჩიგინთ არის გამართული ამბავი, რომელიც პირდაპირ გითრევს და შეუძლებელია ეს ეკრანზე, ამან ეკრანზე არ იმუშავოს. მითუმეტეს ანიმაცია ისეთი თემა არის, რომ ყველაფერს ანიმაციაში ვერ გადაიღებ. არის რაღაცა, რაც აი კონკრეტულად რაღაც ამბავი, რაც კარგად მოიყოლება ანიმაციაში. და ეს ზუსტად ყველანაირად კარგად ჩდებოდა. იქ და მითუმეტეს ყველანაირი კრიტერიუმი დააკმაყოფილა ის, რაც თქვენ გინდოდა. ნამდვილად, მითუმეტეს არ გაკეთებულა სრულმეტრაჟიანი. უფრო სწორედ იყო მცდელობები, მაგრამ ისეთი აი მართლა რომ წელში გამართულმა თქვა, არ გაკეთებულა. აი თქვენ თუ ფიქრობთ, რომ რაც იყო ჯემალ ქარჩხაძის მოთხრობის მთავარი იდეა, ის სწორედ ის თუ გადმოგაქვთ აი ამ მულტიპლიკაციის ცვლილებები იქნება სცენაში. იდეა თუ გადმოდის, იმიტომ რომ ხანდახან ხო არის რაღაცები იცვლება ხოლმე და იმ მთავარი იდეა რაც არის.
Ай, дити гамоцвева иго, имитом ром, имитвис ром эс новелла, ромельц арис арис 30 кварти мети ар арис, гадмовитес ром метражианчи, рагацеби унда шейцвалс. Амитом рагацеби шейцвала давицга. Да, сасацило, иси гомлоб тавидан ар вици, ай, цвалнерад стилобди рогор шейцлебо да рагаца дамешала да исе вамецко, да амас карга да имушала. Да, ола сасацило, иси жур амденджер ме рагаца дзиреули шевцвале, там бывали сиарули, смотрим, мы увидели себе, как это сойдан ставится. А ну мы увидели, издирели, царис, издирели, хазира, царис, и вас факт, урод, хели арунда. Хлоп, у нас мы ухти маспере, раз рамден джерме даванкрие. Там, эхла раз эмат эба, их факт, урод, раз тебе эмат эба персонажи, би промета, тари кашрели, магали тад беладис, нес швили, титан, зуели беладис, ахали беладис, упро, каргатари, мы ставили си драма, факт, урод, диктатора, тикцева, эс беладис швили. Роца ме урам харес хваус иги ромелиц адамиан сахал. Ну просто сана хаобриви, ось дарат, кое ту прио... Радк маунда. Упро мет и надироба, гуак надироби сцена бик аргадарис кашрили. Ниста иги суртир тоба, цай рамдени ме имазе гайшала, ше ходребзе, титкозе зети ахал газдули си гуарулис тема ихснеба. Хваус дамат ебит рамдени ме персонажи, да радк маунда темис цевраби ромлеми сазе тхутмети одем. Айхат кое рогур хейдав, да изога дру агу ихснат, Винца армуша обтекам спероши. Рај рагзас гадис, вткват скауси типис проекти, анимацијаши. Чем ти се јутфуле, самом дгенс. Санам, ам колапарс махуребели и хилавс екранзе. Ми тумет ес дгез баоша би имденет ка не биуребуле би арианам схвадес хвара, гаца мартвац гигант ури, гигант и компанија би смерц армуебули, сао цари эпект ебис да масштаб ебис продукт ебс ухуребен екранзе. Но цар тули ара дайчи ро, ам стандарт ебшит муакцио, тан рагаца ахали ра шани хел Арамато бавшо ебис. Огон диде би се скулисмо пром, ајде вам бабтен, да шинти се тиара периарик не бара чел во баузара чено, магра мајнс тематура, тај рогор зиги ти тон мот хроба цари. Азро приват. Про тинејџере би стуи ста зема. Каса ке би. Баше би стуи. Сустадат мизани се ско акро и косу про синематикуре, тит кос кино сави, тај им дај кос тит кос кино сави, дара рогор се зема кад мултфилм. Ја. Кзас гади са, залиен, но из гану тареб с периоди се тиаро се и харшепа и сам бави. Садат нишнолованија сценари, пирвал рекши, да визуалури ми мартуле беха. Рогор цхедав, така ца се ти и рагат цата експериментули визуалури ми мартуле бавирчиет, рад царис тетри понеби. Хакати зуста чуен тан дит екранзе, да ваку деби цапонда. Упро сада да и минималистури понеби, да персонажебзе гагетебули акцентеби. Ес, ану, пимчи ца себе миндаро гавагето, да мемгонијарум гамартлепс ес. Имидаро, акам дери сада цвакетеб там проекти цардгенас, Аргамохмауребас, Паулупс. Эхо Анесис фестивалзе цардгеба, родис арис ес, да, и рас унда велодот, эхла, ям формачи, ткуени, миди харталбат ми рогор, шехвадребия гацула, ай ратипис. Мунацилеоба, эсэц ром. Зустадац ром, рогор цехла арис Анис фестивали, сапрангечи. Аралелура. Франгепсу хвартцали, Анес, эти диди фестивали, ставиствис, татоеба. Нулц Обенхелс. Асе вярсовс Анисис фестивали, ромельцари анимация, широгорцк Анис фестивал, сесе вецахетим. Дрорец, койлазе диви, акласис, койлазе магали цертилесек. Там Анисис фестивал сакс маркети, мифа. Маркетзе овелцел цартгеба хоме проектаби, ромельцац мушаобен и периодчим соплиоши, да. Арчевен залиен цота проекта, и руа проекта, яри цартген или целс. Там руаши арис, там руаши. Икнеба пичинги разсад ведзахи цардген, на есе откват. Саѓац па ухоби тамбаус, раст адиазевард проекчи, вису едзепт. Та тајлип соплиода нам да интересеба фестивалтим хеларом. Арам холо да интересеба, а севе, асе откват, хел суцкопс проекцером, мере сама малудац цармадеба нахоста. Ухуребен мере проекц рогор цари мартеба. Асе твари досие, хора. Мере отис китхулобен, ро абе раст адиазехар тајхлараш шобит мере цану цалет. Ану ган витаребас па окурса девнебен, имит ор абе дмрагат мати интерес ши цикне башем декрет. Ца ахали, ахал, ахали, ахмо че не бега акетон. Цален диди мадлобат, цармадебевс кисуреб, тиме деру, чуен студиаши мосле, икне барагат, ца карги снишани. Карги пехи, а
აქვს ჩვენ სტუდიას, აქედან ის მიდის ხოლმე, ხშირად რაღაც გამარჯვებული რაღაცა წარმატების ისეთ კორიდორს გადის ხოლმე და იმედი წარმატებებს გისურვებთ ჩვენ სტუდიაში. რეჟისორი და მხატვარი ნაცია ნიკოლაშვილი საუბრობდა იმ ახალი პროექტის შესახებ, რომლისთვისაც შთაგონების წყარო ესე იგი ამ ჯგუფმა ზუსტად ჯემალ ქარჩხაძის აი ამ მოთხრობაში სახელწოდებით იგი იპოვა და ახლა პროექტის სახით წარდგენილი არის აი მანესის ფესტივალზე, სადაც იმედი მაქვს რომ ყველაფერი მოხდება და ჩატარდება ისე, რომ ჩვენ შემდეგ უკვე გამოვაყოთ ამ პროდუქტით და ვიხილოთ ეს ყველაფერი ეკრანზე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.